ყველას მოგესალმებით, მეგობრებო. მოგიკითხავთ დიდი დიდი სიყვარულით, გამოვჩდი როგორც იქნა, გამოვჩდი. ეხლა მე რადგანაც დრო ვიხელთ იმისათვის, რომ ვიდეო ჩამეწერა, ბევრს აღარ გავაგრძელებ და მოგიყვებით საერთოდ რა ხდება ჩემსკენ, იმიტომ რომ ვიცი რომ თქვენს გაინტერესებთ. მე თუ გახსოვთ YouTube-ზე დავაანონსე, რომ მოვიდოდი დიდი დიდი სიახლეებით, თანაც ძალიან დიდი სიახლით მოვიდოდი. მაგრამ სამწუხაროდ ეს სიახლე არ შედგა და გეტყვით ახლა ზუსტად ამას მოგიყვებით. ეხლა მე სამსახური, ვინც თვალყურს მადევნებს, იცით რომ სამსახური დავიწყე მუშაობა ბებოსთან. ნახევრად მოსიარული ასე ვიტყვი რა, მაინც დახმარებით დადის. გონებაზია. ხდა რადგანაც გონებაზია და ნერვებს მიშლის ეს ბებო, ნერვებს მიშლის, ეხლა რა მხრივ იცით, რომ მართლა ნერვებს მიშლის, ოღონდ ეხლა არ დამიწყოთ, რომ აი როგორ შეიძლება, რომ არ აუხეშად ლაპარაკო და ჰა და ჰო, არა. მეგობრო, უხეშად არ ლაპარაკობ, სიმართლეს ლაპარაკობ. მართლა ნერვებს მიშლის, გადმომალაგებინებს რაღაცებს, ისევ შემალაგებინებს, აი რაღაცა სისულელეებს მაკეთებინებს, ეს ასე მომაწოდე, რაღაცა უაზროდ რაღაცებს აკეთებს, ხო ხდებით რა და ეს ყველაფერი ჩემს ფსიქოლოგიურად მოქმედებს. ამიტომ გადავწყვიტე მე, რომ მომეძებნა სხვა სამსახური. დავიწყე სხვა სამსახურის ძებნა, ვნახე კიდევაც. ხო და რა თქმა უნდა მივედი გასაუბრებაზე, მაინტერესებდა რა ოჯახია, სად, როგორ, რანაირად, როგორი მოხუცი, თვითონ მოხუცი მაინტერესებდა. ისევ ესეთ სიტუაცია ნახე, მარტო ხელა მოხუცი იყო 80 წელს გადაცილებული, ალცაიმერის დასაწყისი ჰქონდა და მე და ეს ბებო უნდა ყოფილიყავით მარტო. ესე იგი, რომ მივედი სანახავად, ვერა გიხწერთ, აი ვერა გიხწერთ, თვალებს ვერ ვუჯერებდი, თუ მე იმ ოჯახში უნდა მემუშავა. სახლი კი არა, მეგობრებო, ის იყო სასახლე, ძვირფასი ავეჯი, აი არ ვიცი, რაღაცა ანტიკვარიული რაღაცა ისინი იყო რა, ხო ხდებით, აი ავეჯები, რაღაც ძალიან მაგარი გაკეთებული სახლი, ხო ხდებით, ძალიან მაგარი კომფორტი. ხელფასი იგივე იყო. ჩემი ოთახი ცალკე მქონდა, ჩემი ოთახიც მაჩვენა, რა თქმა უნდა, რომ შენ ამ ოთახში დაიძინებო, ძალიან მაგარი ოთახი, ბალკონი იყო რაღაც სასწაული და რავი, ერთ სიტყვით, აი უმაღლესი პირობები. რა თქმა უნდა, მე ეხლა ამ ადამიანებს ვუთხარი, რომ მე ამჟამად მუშაობ, თქო და არ ვიცი ეხლა რანაირად მოავორებ ამ საკითხს და რამდენიმე დღე ვთხოვე რა, რომ რამდენიმე დღე დამაცადებთ, რომ მოვიფიქრო მეთქი, რომ თან ამათთანაც მოვაგვარო საქმე, თქო რა, ეხლა აუთხრა როგორ, ეხლა რო შემეკითხებიან რატომ მიდიხართ, მიზეზი ხო უნდა მქონდეს. ეხლა ნამდვილად ვერ ვეტყვი იმას ამბებ, რომ აი ნერვებს მიშლის და ასე მაკეთებინებს, ისე მაკეთებინებს, არა, ამ მიზეს ნამდვილად ვერ დავასახელებდი, სხვა რაღაცა უნდა მომეძებნა. ერთ სიტყვით წამოვედი, მე-12 სართული იყო, დავამატებ, კორპუსის ბინა იყო ჩვეულებრივ და მე-12 სართულზე უნდა გვეცხოვრა. წამოვედი ახლა რა თქმა უნდა იქიდან და დავიწყე მთელი ამ ორი დღის განმავლობაში, როგორი დავდიოდი სახლში, იცით, აი რაღაცა არაფრის ხალისი აღარ მქონა, სულ ფიქრობდი რა გამეკეთებინა, რომ რა მეთქვა ამათთვის, გადავსულიყავი თუ არ გადავსულიყავი იმ სამსახურში, იმიტომ რომ მართლა მაგარი პირობები იყო რა. ხო და ძალიან გამიჭირდა გადაწყვეტილების მიღება. მე WhatsApp-ში დაუმესიჯე მე ამათ, რომ მეთქი ჩემი პასუხი არის უარყოფითი, ანუ ვერ მოვადქო რა. მე რაღაცნაირად კიდე ჩვენია დღეს ავდექი იმაზე, რა ქვია, დილით და ამბებო მისე მომიშალა ნერვები და ერთ სიტყვით გადავწყვიტე, რომ წავსულიყავი იმ სამსახურში. გადავწყვიტე წავსულიყავი იმ სამსახურში. მაგრამ რო დავურეკე, რო ვთხარი, რომ ესე მე გადავწყვიტე თქვენთან მოსვლა, თქო, ეტყობა ამათმა ვერ ნახეს ვერავინ და თავისი ერთი გოგო ცხოვრობს სხვა ქალაქში და იქ მიყვავსო რა, იმ ქალაქში მიყვავსო და ანუ მე ვთხარი აღარ გჭირდება, თქო, ხო ეს მომვლელი, თქო და არაო. ეხლა რა თქმა უნდა, ნუ ეს ყველაფერი მოკლედ მოგიყევით რა, რომ ზოგადად წარმოდგენა გქონდეთ. ეხლა რისი თქმა მითა ამით. შეიძლება ეხლა ბევრი მომითხრას, რომ რა თუნდა მაგას ფიქრი, თუ ნერვებს გიშლის ბებო, წასულიყავი, რაღაც რატო ფიქრობდი ამდენს. რა არის იცით, მე უკვე ერთი კვირა, როდესაც ეს სამსახური ნახე, ერთი კვირა მქონდა აქ ნამუშევარი, უკვე შეჩვეული ვიყავი. შევეჩვიე რა აი ამ სიტუაციას. ხო და
Рави пикрит сит, я хлам, ки, пиробе, залиен карги, умагле си пиробе, пико, маграм, ай твитони си мохут, я хлам, на ки им тут аз шепхеде ме, ну, шуди чандат, нарат рахц, дама шуди бе, санц, лебнен, шуди, мухамец, зина, все, мит хрес, маграм, мере, угора, проблема, шехто, буду, хуар, вицо, я хара, разгам, умжан, да, и смохут, хо, а я ман, сота, шема, перха. Имитору армию дороха, а как там я карга мере, и как там я карга, и когда нас амусули кавда, и все сам сахур изгарише дарчени кавда, это армию дода, ам мизгаму вот хари уаре, шемешин дара, хохто битро хайшер дарчени кавда, сайр тутна, и пикрером метки, да это и она садат хари, и кавира, если царда карвот кора, а если пикребим конда, а если яхле мидода ткентуис Метко, рам, гамезия ребина. Шелебе, хавига, сгайт, синос, игра сияхле, омаграм. Нам дуят сияхле и кнебода. Волод не латро, ай, асети дзюрпаси, комфорт и дан, асети дзюрпаси, сахлидаром, чауцерди видео, статквен, туалц, ингадемо, вишле, боди, хо. Ай, ам, комфорт, ул, балкон, зе, авиз, дале, витро, мови, доди, ткен, да, хо. Эс, нам дуят сияхле, мартла, магари сияхле и кнебода, да, мартла, магари. И сикне вода, как я и хеди, да, хохто, и там саленди димнишно, как мне говорю, родился с видео с цер, им комфорт, им кола персону, визуал, саленди димнишно, как я хла, и гада хеде, тай, хла, садес визуал, и мне говорю, на хете, с чем я соли, диван я гашили, да, а как дзинял, с гада сапаре белиярари, се греве, вас торе пхолме имас, как я, сабанс. Хода садехла айс хеди да сад армоиди тега зурпаси ве авечи комфортули сахли ламази балкони да кохта тросвал кала сехла хо ама залиен диди мишнолоба ан видео залиен ламази камодис хохта бит ай сюрпризи о чемскен маграм ай сяхле о чемскен маграм аргамови да самцу харот вичиро залиен беври мелоде водит мара ракна Хоть ты тесе ты гамурат квамия, как сюрприз дал мне ты идти на дата. Если я ты на сара пери, я рунда и от сне буду дагег мора. Принцип же арс мы кондара пери дагег мили маграм. Вичкаре да анон себа, ра вичкаре да анон себа вичкаре. А сено залиен ты буду скихтит мего брево. Эхла ак рахте во сэр тото мандрогор харана идат мерогорски тхари тхла чем бибу ай эхла цем тут чиру чемо иди чемо тахши. Залиен ай нервы мошли ай Арбитси, а как гамовари детавира. А ну, если я делит саузм за чай с росос, чумат арбитси, а наряд гадавило сюда, цунцао, сам чай трасецку я цунцао. Эхла, рагаца сам кетеб да икра, арбитси, арбитси, гмерто. Рагаца епс уазрут ма кетеби не псра. Рагаца има ширакия тахини, тахини, а не сезамис, марсуле биро, има шуеби, а не рагаца караки витро гамокавт, има ши чамас хмевина из шакриани, за сиропи, ткепавс, халва уна гавакетон, илокавс титепс, исуна чавкаро, ракуя, каклеби да исуна чавкаро, гадмо магеби на рагаца из дасапквеле, сехели туна има сакна. Ну, хохте бы та и арахигиенура так это встанехла. А с какими кали рого вутхра верве убне вивера перста. А и рого курепан кола перса. И ну ара со всем уно процесс ехать. Залем беори даме тахме бы там ашира. Висец гамотстилия кес кола перида. Амис дросе сеги. Амиси бухини та и шуа чамаширо ги бухини встан. Эртхел кира да. А и абухини встан. Абухини встан. Абухини встан. Хохте бы та и салиен мокмеде пчем зера. Аргамодис ехла исро мец, а уйдет салке даужидев чамода, иман салке нам дуйдат аргамодис. А ес проблеме бия. Проблема ариск иде исро, камере бия кения сахши да, ай, рагацай дадзабуле хар, адамьян, ки, адьосна, тарапери проблеме, проблема армак, маграм, цалиян ртули момент, я психологиура, цалиян мокмендепс исро, ай, вигаца ги урепс. А ицы, о, гоне баши, хо, ицы, о, окей, шен, арапис, если царя, гадет, маграм. Гикуребен, хо, месмис, и кинан, скапац, купис, хма, рогор, гададиян, схода, сха, има, зеха, камери, да, нисмис, схма. Ру гикуребен, роца гикуребен, ме, магалят, вигеб. Хода. А я сказала, что залиян тргунас, ра, залиян, арасасиямону процессе, ра, да. Эхла, цамжаматац, вар, Ведзеп имас, ракуя, самсахурс, миндару, чем ты еще сапереси, самсахуру, нахо. Истави суплеба царамак, рогу цадрови, гау, имидзол самсахурши,
რო ვიდეოებს თავისუფლად რო ვიწერდი, რეცეპტებით რო მოვდიოდი, ეს თავისუფლება ნამდვილად არ მაქვს, თქვენ კარგად იცით, აგერ რამდენი ხანი არ გამოვჩენილ ვარ. ეხლა აი რა როგორ შემიძლია იცით რო ჩავწერო ვიდეო, თქვათ გარეთ რო გავალ, მაშინ ჩავწერ და ესეც შემოთახილან თუ ჩავწერ ვიდეოებს ხოლმე. ეხლა კომენტარებს გადავხედე მე და ძალიან ბევრმა შემეკითხა ხელფასი რამდენი გაქო შენი ამხანაგი დასაქმდაო. ხელფასი მაქვს 11000 მეგობრებო თავის დასვენების დღიანად. ვიცი რომ არც ეს არ არის მაღალი ხელფასი მაინც და მაინც ეხლანდელ კვალობაზე. მაგრამ ნუ 500-ზე მეტი რა 500-ზე მეტი დოლარი გამოდის. რო ვიანგარიშოთ. ფიქრობ, გადასვლას ფიქრობ, კი. რა არის იცით, აი მირჩენია, აი მეტო ვიძახი მე, ჩემს ძულ ვიდეოებში გახსოვთ, ფიქრობ საუბრობდი. კი, შეიძლება ხელფასი მაღალი გქონდეს, მაგრამ ის თავისუფლება არ გქონდეს, როგორც იქ ვიყავი, ხო? მე მაგალითად მირჩენია ახლა, ვიმუშაო ცოტა, დაბალ ხელფასზე, მაგრამ გქონდეს თავისუფლება, ჩემნებაზე ვიყო, როგორც მე მინდა, როგორც საჭმელებიც მე მინდა გავაკეთო, ჩემ გემოზე ვჭამო, მივირთვა, ხო? ესე მირჩევნია. ვიდრე მქონდეს მაღალი ხელფასი და აი ესე ნერვები მოშლილი ვიყო. და ეს ჩემი პირადი მოსაზრება, ვიღაცა შეიძლება ურჩევნია, რომ მაღალი ხელფასი ქონდეს და იმუშაოს ურთულეს პირობებში. მე არ შემიძლია, არ მინდა ესეთი სამსახური. ასე რომ ნახოთ, თუ ნახე სხვა სამსახური, აუცილებლად გადავალ და რა თქმა უნდა ისეთ სამსახურს ნახავ, რომ მე მომეცეს ვიდეოების ჩაწერის საშუალება და კამერებით არ მითვალთვალონ. აუცილებლად ესეთ სამსახური მინდა მე. სხვა რა ხდება, ჩემი ამხანაგი წავიდა სტამბულშია დასაქმდა რა, ფაბრიკაში დაიწყო მუშაობა. ნაცნობი ყავს იმას იქ და იმასთან არის რა. იქ რჩება. თუმცა ისიც ეძებს ესეთი მოხუცი უნდა რა. მოხუცთან უნდა. მაგრამ ჯერჯერობით არაფერია. რა არის იცით, ძალიან გართულდა სამსახურების ძებნა, ისა პოვნა. ხო და რასაც მინდა რომ დაფიქრებით გავაკეთო ყველაფერი, რომ ისე არ გამომივიდეს, ვერ რომ ჰაერში დავჭი, ჯერ ისედაც რამდენი ხანი ზუსტად ერთი თვე ველოდე, რომ მე აქ დამეწყო, აი ამ სამსახურს რა, ზუსტად ერთი თვე ველოდე. ხო და არ მინდა ისე გავაკეთო, რომ თქვა, სადმე გადავიდე მე, იქაც ვერ შევეგუო და მე სად წავიდე, ხო? ისე უმუშევარი უნდა დავრჩე. ეხლა ზოგადად დაგათვალიერებინებთ ჩემს ოთახს. ეს არის ჩემი მაკიაჟის კარატა არ მაქვს, ამიტომ აი აქ მძინავს. აქ მაგ დაკიდული, აი კარებზე მაგ დაკიდული ტანსაცმელები, ტესასრუტი აქტევს. ეს პატარა კარადა არის შამპუნები, კრემები და რაღაცები იქ მიდეს და ეს არის და ეს არის ჩემი ოთახი. აი ეს სულ ეს არის მეგობრებო, ჩემი სიახლეები ჯერჯერობით. ეტაპობრივად მოგიყვებით რა ხდება აქეთ ჩემსკენ. წეცდები რომ მალე დავდო ახალი ვიდეო, ახალი ამბებით რა, მაქსიმალურად ვეცდები რა. არა მაქვს მართლა, არა მაქვს საშუალება რა. ხან მეძახის ანა დამიძახებს ხოლმე. აი ესეთი სიტუაცია მაქვს. კარგად იყავით მეგობრებო, მაგრად იყავით. წარმატებებს გისურვებთ თვითონ თქვენგანს, შევხვდებით მომდევნო ვიდეოში, ნახვამდის.